ხა? როგორ გიჭირდა და ტალახრო იყო, მე და დახმარებისთვის არაერთხელ ეს პირველი წელიწადი ადგილი არის. დაახლოებით 4-5 წელიწადია სულ ქალაქის მერსაც ბევრჯერ შევხვდით, მის მოადგილესაც, დასუფთეებისაც, ასევე წყალკანალტრეს. დასუფთეების სამსახურში თუ იყავით? ვიყავ რამდენჯერ და მომბეძდა სიარული რამდენჯერ. არ ხავს მუშებიო და ქუჩას ვერ დავასუფთებთო, ნაგავის საათთანხავ დაღლეს ევიღებთო. არა უღიათ რამოდენიმე თვეების მანძილზე ხო იყო გაცვლაზე? ყითხეთ ხალხ, ხალხს ყითხეთ, მე მენდობით მარტო და გეტყვის ყველაფერს იმათეთ. ეს იყო რამოდენიმე თვეების უკან ჩაყრილი. მოდით და გარაყარა, არ არის ეს ნაგვის ურნები. სოფლებშია, გაც სოფლებში, მაგდაში რო წევედი, გზაში დიმია სოფელი. გადყოველ 200 მეტრში არის 2-3 წალი ურნა. შეგაიმამიჩო, ქალაქი ეს თუ ტყეში ვართ. ჩვენ ქუჩაზე კაციშვილი ვერ ამოდის. ვერც ერთი მანქანა. სასწრაფო დახმარება ჩვენთვის არ არსებობს. ტაქსზე ხო ლაპარაკი ზედმეტია. თუ არ იციან ქუჩა და ამოვიდნენ, დაი ჩვენი ბრალი კიდე. თაფუჭებულია გზები, თვითონ ნახეთ და ათვალიერეთ. გავლა არ შეიძლება, ფეხიცი არული არ შეიძლება, ისე და მანქანაზე ლაპარაკი ზედმეტია. სიგრძეზე ქუჩა დანაგვიანებულია. ყრიან, რას ყრიან და საიდან მოვთ, არ ვიცი, შეწუხებულია ის ხალხი ზემო და ჩვენ ლაპარაკი ზედმეტია და ეს ქვეწარმავლები, ეს ბალახები, აი რაზგავს, ეს ასე უნდა იყოს ქუჩა? Алло, გამარჯობათ ბატონო ფრიდონ. ანა გედენიძე, საინფორმაციო სააგენტო ინფო 9. ბატონო ფრიდონ. ბატონო ფრიდონ, ანა მაურია, ბატონო. საჩელება თქვენი ნახა ბატონო ფრიდონ. Алло. საჩელება თქვენი ნახა ბატონო ფრიდონ. კენტი მიუწდომელია. დაარეკეთ მოგვიანებით.